პარლამენტში დღეს მთელი დღის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ არის სპეციალური ძალების განსაკუთრებული მობილიზება, რაოდენობა დღის განმავლობაში მოიმატა და ახლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ მიაღწია პიკსაც, აქ იმყოფებიან აქ რამდენიმე ათეული სპეციალური დანიშნულების რაზმის წარმომადგენელი იმყოფება, მათ დღის ბოლოს უკვე სპეციალური აღჭურვილობაც ჩაიცვეს, მათ ჩვენ უკვე ვხედავთ შეიარაღებულს ფარებით, მათ აქვთ იარაღიც ხადია და აქვთ ჩაფხუტები, რაც შეუძლებელს ხდის მათ იდენტიფიცირებას. დღის განმავლობაში ისინი ამ აღჭურვილობის გარეშე იმყოფებოდნენ ეზოში, პარლამენტის ეზო სავსე იყო ამ ადამიანებით მთელი დღის განმავლობაში, თუმცა უკვე დღის ბოლოს მათ ჩაიცვეს სპეციალური ტანსაცმელი აღჭურვილობა და არის ერთგვარი მზადყოფნა იმისთვის, რომ თუ საჭირო იქნება და თუ ამას მოითხოვს აქცია, რომელიც გარეთ მიმდინარეობს პარლამენტის ირგვლივ, როგორც უკანა შესასვლელთან, ასევე პარლამენტის წინ, მათ ხელისუფლების გადაწყვეტილებით სავარაუდოდ გარეთ გაიყვანე და შესაბამის მითითებებსაც გასცემენ, თუმცა ამ დროისთვის შეიძლება ითქვას, რომ ადგილზე რჩებიან, აქ რამდენიმე სამარშრუტო ტაქსი არის, როგორც მაყურებელი ახლა კადრშიც დაინახავს. და სწორედ ამ სამარშრუტო ტაქსებში იმყოფებოდნენ ისინი მთელი დღის განმავლობაში. ადგილზე ასევე არის რამდენიმე ავტობუსიც, ისევ იმისთვის, რომ ეს ადამიანები ყოფილიყვნენ აქ მთელი დღის განმავლობაში. მე ვეცდები, რომ უფრო წინ წავიწიო და გაჩვენოთ, რა ხდება პარლამენტის ეზოს ცენტრალურ ნაწილში. აქ როგორც ხედავთ, ეზო სავსეა დეპუტატების ავტომობილებითაც, რაც უშუალო არ არის, თუმცა ამ ავტომობილებს დღეს აი დაემატა სამარშრუტო ტაქსები, დაემატა ავტობუსები. მაყურებელი კაცში დაინახავს ყვითელ ავტობუსებს, რომელიც მთელი დღის განმავლობაში დგას პარლამენტის ეზოში. ყველა ეს ტექნიკა გამოყენებულია იმისთვის, რომ სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრები ყოფილიყვნენ შიგნით, იქ განლაგებულია მათი აღჭურვილობა, თუმცა უკვე დღის ბოლოს, როგორც უკვე გითხარით, სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრებმა ეს აღჭურვილობა გადმოიღეს ავტობუსებიდან და მიკროავტობუსებიდან და ისინი უკვე არიან შეიარაღებული და მზად იმისთვის, რომ თუ საჭირო იქნება, მათ ხელისუფლების მითითებით გაიყვანენ აქციაზე და მისცემენ შესაბამის დავალებებს. ეს არის ბოლო მონაცემი, რაც შეიძლება ახლა პარლამენტის ეზოს მიმდებარე ტერიტორიიდან მოგაწოდოთ. როგორც უკვე გითხარით, აქ მთელი დღის განმავლობაში იყო განსაკუთრებული მობილიზება სპეციალური ძალების. ახლა განსაკუთრებული რაოდენობით არიან ისინი წარმოდგენილი ადგილზე და უკვე შესაბამისი აღჭურვილობაც აქვთ მომზადებული იმისთვის, რომ გამოიყენონ თუ მიიღებენ შესაბამის დავალებას.